ეს კი მისი მსროლი სეკუნდანტი კახა მამულაშვილი. ჩვენ გასულდება თუ არა შეხვედრა, უნდა გავჭრათ ყოველგვარი იმის გარეშე, როგორც მოგახსენეთ, კალგურის გულშემატკივარი ელოდება ევროლიგის ლაივ თამაშს და დიდი იმედი ვიქონიოთ, რომ აი ესეთ სასიამოვნო განწყობით დაგემშვიდობებით, კი დღევანდელ დღეს ბექამ უნდა შეეცადოს და ის რეაბილიტაცია უნდა მოახდინოს გულშემატკივრის, რაც ვერ შეძლო სამწუხაროდ ჩიდრაშვილმა და ბერძენიშვილმა. აი დაიწყო და ვოლკოვი თავიდანვე ცდილობს, რომ ხასკარეთ გაიყვანოს. ცოტა მძიმეც არის თითქოს ვოლკოვი ბექაზე, ეს აბსოლუტური კატეგორია. ეს არაუშავს თავარია. ბექაზე თავისი ჭიდაობა უნდა მოახვიოს. აი უნდა მოახსნევინოს ის ხელი. და წავიდეს, აი ესე უნდა გადავიდეს. ანუ ბექას ჭიდაობა ეს არის, აი ქამარში ხა ნელ-ნელა მოიზიდოს და ახლო ჭიდაობაში შეკრაშე ძლიერია ბექა, ძალიან შეუულია რომ გადაჭეხოს თავისუფლად. კი ბატონო, კი. კი, წელი აქვს საკმაოდ ძლიერი. კარგია. რჩევად არიგებებსაც აძლევს კახას წორს, რომ უნდა იმოძრაოს, არ უნდა გაჩერდეს. ახან დიდხანს იჭიდავა სამბო საკმაოდ. აი ეს არის, აი გადაავლო და აი ხა შეუულია შეეკრას. ჩვენი პოზიცია გამოძრაოს მართალწეულებიან და მე იპოვის თავის მომენტს. კი, სადღაც იპოვის. მეტი მოძრაობაა საჭირო მოკლედ. აა ბექა, ამოძრავე, სადღაც ნახავ ხა საყდენს, სადღაც დაერღვევა ხა. თან ჯერ ახალი დაწყებულია, ანუ ორივე დასვენებულია. ხო, ცოტა რომ დაიღლება ვოლკოვი, მე უფრო მეტი უპირატესობა იქნება, რომ შევიდე, შეეკრას და დაამარცხოს, გადაჭეხოს. კი. აი კარგად იყავს, ჯერჯერობით აი ამ ხელს აშვებინებს, უნდა აი ეს ხელი არ უნდა გაუწვას და უნდა გადავიდეს კამარში ახლა ზევიდან. ხო, მუცლის გამრითაც შეიძლება მოზიდვა თქვა რაღაცები. შეიძლება. ჯერჯერობით კარგად მიყავს. აი ესე ნელ-ნელა ეხა უნდა შემა. აი ეს მენაც გადაავლო, მაგრამ მე მგონი რომ ჩვენი აქედან ძობია და კი. აი შეიძლება თეთოსა. შეიძლება. აი კარგია. აი კაია. შეიძლებოდა ქულა, კი. შეახო ხარ. კი ბატონო. კარგად. აი კარგად მიყავს და ესე თუ გააგზელა. ხელიც რა კარგად გაუთიშა. ეხა ვოლკოვს ცოტა დროა აქვს. ხელში მოხვდა მე მგონი თან და სისხლი. არა, უშენ სისხლი არ მოძდის და ადგეს ეხა. ბოლო გელვაძია გვარად ჩვენ მეძულად რო თარგმნოთ. სტორს ეუნება, არაფრის შესვლა არ არის საჭირო. აი გიოარედინოთ, კი ბატონო, შეიძლება სამხრივი ჩავლება სამბოში, როგორც მოგახსენებდი, ძილიოსგან განსხვავებით. იგივე ხელი უნდა გააშვებინოს და გადავიდეს გადავლებაზე, როგორც წინა შემთხვევაში. კი ბატონო. აი ხა აი გალია 4 და შეგოჭაზე დაიჭირა. კი ბატონო. მე მგონი რომ აქედან აღარ გაუშვებს 7-0. მოემატება 7-0. ერთი ქულა იქნება სუფთა გამარჯვებამდე. კი ბატონო, თუ არა და 7 ძალიან დიდი უპირატესობა და დარჩენილი იქნება 2-5 არც კი. ძალიან კარგი რომ დავჩით ჩვენ ეთერში და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა ჩვენ არქის ხელმძღვანელობას რომ გაითვალისწინეს ქართული ეს ჭიდაობის მოყვარულთა აზრი და აი ბოლო შეხვედრაზე დავჩით სადაც ჩვენი ბექა ბერძენიშვილი ამარცხებს 7-0 გამოსტილ საკმაოდ გამოსტილ რუს ვოლკოვს რომელიც უკვე დაიღალა და ადგომას უჭირს ეგან თითქოს სიზღზე აპელირებს და წამოდგომა გაუჭირს და ვერ არის სათანადოდ მომზადებული, ძალიან კარგი, რასაც ვერ ვიტყვით ბექაზე. ბექა არის კარგად მომზადებული, აღლაც არ ეტყობა. ხო, რატო აშველებენ ახლა რა უნდა? ეს 4-იანი ხო არისო, იმიტომ რომ ზევით დარჩა ბექა, ცერვი რო გამოარტყა, ანუ არ ჩაყოლია ეგ. მაშინ 5-იანი შეიძლება. ხო, ანუ 4-იანი. აი ეს არა, ეს შემთხვევაა. ეს ქულა. რაღაც უყურებენ ვერ ხვდები. ნუ ფაქტია, ხა შეგოჭიშკულები არ მოგვაყდება. შეგოჭიშკულები არ მოგვაყდებენ, მაშინ აშკარა უპირატესობა იქნება. ბექა ბერძენიშვილი, რომელიც წარმოშობით მესხეთიდან არის, ახალციხიდან არის, თუმცა საჭიდაო ინტელექტი აი მაღლა კასპში, შემდეგ უკვე იქ ისწავლა ქართული ჭიდაობა ისეთ მაღულაშვილებთან სოფელ მეტეხში და
დღეს დღესობით აგერ ევროპის და მსოფლიოს ჩემპიონი არის. კი ბატონო. მეორე ჯერ უტევს ევროპის ტიტულს. კი. აქვს მოგებული მინსკის ევროპის თამაშები. აბა ბექა 7-0 საკმაოდ ისე სოლიდური უპირატესობა, ერთი ქულაღა აკლია აშკარა უპირატესობამდე. თუმცა ის ერთი ქულას რო არა ხედავთ აქ სულ რაღაც 57-მეი წამია დარჩენილი და ძალიან ახლოს ვართ, რო არ ყოფილვართ ისე დღევანდელ დღეს ძალიან ახლოს ვართ ოქროს მედალთან. ხო, სან უკვე ოქროს მედალთან. კახა აპელირებს რომ ის ცერვი 4 ქულა იყო, რადგან ფეხზე დარჩა და ისე დაეცა ვოლკოვი, შესაძლებელია. კი, კი, თუ ფეხზე დარჩა ხა მე კარგად იმ მომენტის გარდა ყველაფერი გამეორე, ეს თუ როგორ არის ხა კიდე რომ ვაჩვენო. ხო, ანუ არ ამეორებ, რატომღაც. ცუდათ ამეორებ. ცუდათ ამეორებ. არა, მე მგონი. ძელდება, ძელდება ასპარეზობა, თუმცა 7-0 ვიგებს. 7-0 ვიგებს და ხა ჯვარედი იგივეს. არ უნდა შეცვალოს არაფერი ანალოგიურად. არა, როგორც დაიწყო ისე და კიდე დააგდეს მე, დარწმუნებული ვარო კიდე დააგდეს. და გარისკავს რაღაც ვოლკოვი ცოტას. და უფრო ამას გარისკვაში უფრო შეიძლება. თავარია ყურადღებით, აი ძალიან შეკურაცე ხა აღარ არის საჭირო. არ არის, ხო. აი ხა ეს და არა, არა, ეს ქულა არ იყო. არაფერი, არაფერი. ყოველ შემთხვევაში არ უნდა შებოჭოს, თავარია გარი რომ არ უნდა შეაბოჭინოს თავი და ხო, ხო. უნდა რაღაცნაირად გაიქცეს ხა მკლავს ართმევს. არ უნდა ზე გადადის? არა, არა, შემოჭვა სტილობს. შემოჭვა სტილობს. თუმცა ჯერ არაფერი გამოსდის. ზერზერობით არა, ავეღარ შემოჭავს. ვეღარ შემოჭავს, მე მგონი ფეხიც უნდა დააშვილოს. კი ბატონო. არა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. 70 წამი არის დარჩენილი, ხედავთ ტაბლოზე. მშვენიერი, მშვენიერი. ცოტა ვოლკოვი დაიღალა, ბერძენიშვილის დაიღალა, მაგრამ ვოლკოვი ცეღლება. ვოლკოვი უფრო დაიღალა. ეხა თასმაში აკვევინებენ, სავარაუდოდ ამაზე გაიყונה ეხა. ვოლკოვი წელში ვეღარ სწორდება, ისე დაღლილია. აქ ექიმის ჩარევა ყოფილა საჭირო. ეთყობა სისხლი მოსდის. სავარაუდოდ სხვანაირად არ გააჩერებს. ხოცხვერიდან სისხლი მოსდის დიდი ეხა დაისვენებს ცოტაოდეს. ეხა გამეორებენ იმ სერულის მომენტს. აი, შეხედე, მაგრამ აა ჩაყოლია, ჩაყოლი, ანუ ფეხზე რო დარჩენილი ყო ეს უკვე 4 ქულა იქნებოდა. აი, აქ აი ეს ის ეხა მუცელი რო შეეხო, მუცელი უკვე 1 ქულა იქნებოდა და საკმარისი იქნებოდა. საკმარისი. თუმცა ესე მგონია, მეც როგორც შეიძლება ხი კიდე აუგებს ქულას ბერძენიშვილი. მაგრამ ეხა ვოლკოს ხვა გზა არა, სამოვა და როგორც აი ბელარუსი დაეცა ბოლო წამზე მაგალითად, ხილხინთან ანალოგიურ სველოდები მე. ციშკული რო შეასრულა კი რუსმა სპორტმენმა. აი ხელები გაუჭიმოს. ელელა, ელელა მიყვეს თავის საქმეს როგორც დაიწყო. ბოლო წუთი დაიწყო. ახლოს ვართ, ახლოს ვართ პირველ ოქროს მედალთან დიდებში. ერთი ოქრო გვაქვს, გუშინ ჯაბათურქია მოიპოვა ფოთელმა ფალავანმა ახალგაზრდებში. აი აქ რო გავიყვანოთ ახლა, შეიძლება მიაბოჭოს კიდევაც ასე. მეორე ჯერ შებოჭვა ისე აღარ ითვლება სამბოში, ანუ ერთხელ რო შებოჭო, მერე შებოჭვა აღარ იქულას აღარ გასაგები. თუმცა რაღაცა წამები მაქვს. წამებს იგებს ეს 42 წამიღაა დარჩენილი. თუ გესმით კარნახი ახლა საკმაოდ სწორად კარნახობს ახლა სეკუნდანტი მამულაშვილი. ბექას აი ესე, აი ჯვარედინი, კარგია, ის ხელიც გაუთიშე ბექა თუ გინდა. მარჯვენა ხელზე გესმით. უნდა ჩაახსნევინოს და მე მგონი ვოლკოვი უკვე შეეგუა ცოტა ნელ-ნელა შეეგუა უკვე. ბატონო, კარგად მოძრაობს ახლა ბექა. ვოლკოვისგან გასხვავებით არ გავიდა, არ დატოვა პირით ხაზის ჯარიმას კი არ მიიღო. შენი ეხა შეიძლება. შეიძლება შენიშნა მისცე პასიურობაზე, მაგრამ ეს არაფერს არ წვიდავს. ვოლკოვი აქტიურობდა, ხო, ეს არაფერს არ წვიდავს ახლა. არაფერი ვედენა. ბეკი, მინდა მადლობა უთხრა გულშემატკივარს, მადლობა ჩვენ ადმინისტრაციას რომ მოგწესდით და დავტოვეს ამ შეხვედრაზე და გაგვახარა ბექა ბერძენიშვილმა პირველი ოქროს მედალი გვაქვს. თორნიკე ჯუღელი, თამაზ გოგიბედაშვილი მუშაობდნენ თქვენთვის ეთერში. ხვალ კვლავ 18 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. მომავალ შეხვედრამდე კარგად გაგზავნებოდით. გილოცავთ, გულოცავთ ბექა ბერძენიშვილს და გულოცავთ ყველა ჭიდაობის მოყვარულს აი ამ გამარჯვებას პირველ ევროპის ჩემპიონატ ევროპის ოქროს ევროპის ჩემპიონატს. კარგად გაგზავნებოდით. ნახვამდის.